იმ მაჭან კალს მე რა ვუთხარ, ვინც ცოლის შერთვა მირჩია, მის შემდეგ ჩემი ცხოვრება სულ კამკალჩი და შიშია. რომ მოვიყვანე პირველად მეგონა გამაგიჟებდა, ისეთი იყო ჩემმა მზემ, ბრწყილზე ფეხს არ აბიჯებდა. მოწყვი უვენო ლამაზი, თვალებს რა კოხტად ნაბავდა, იმდენ ზედს მორიდებული ნეწყვას ჩუმ ჩუმად ყლაპავდა. იცავს. ანგელოზიაო ფიქრობდი, ჩემ გულს გაქონდა ფართქალი თურმე მე ვინმე ვყოფილვარ მამა აბრამის ბატკანი. ისაბრობისვე გავიდა უკვე 8 წელი, რკინა ვყოფილვარ ამ ქვეყნად, რაც კაცმა ქალთან გავძელი. დილის ხაზს უნდა მიართვა ბრინჯი, ფლავი და კისერი, თვითონ გასუქდა და მე კი მოწყვეტაზე მაკისერი. თუ ხელფას როცა ავიღებ, საითაც წავალ იქ დამდევს, სულ ფული, ფული, ფულიო, ტყავი გამხადა კუდამდე. ჩექმები ჰქონდა ისეთი ნაპოლეონსაც არც მია, ზმეიკიანი არა ეხლა ყიდულობს დასმია. ისე მევწვალო გახდაზე, ხან სკამზე უმორავ, ხან ტახტზე. ხუთი კილო მაკლდება რო ვეხმარები გახდაზე. გენაცვალე. ძალა აქვს ხუთი ათლეტის ჩემმა თვალებმა რა ნახა, ერთხელ მეზობლის ქალები 15 ერთად დანაყა. ამ წუთას გავეყრებოდი, მაგრამ ეს გაყრა მემავნეს, ვისი ქვესკნელში ჩამყოფა და სიცოცხლეს გამომასაღლია.